მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. Მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ 2013 წელს შევაფასებთ. Ახალი წლის დადგომამდე 4 დღე რჩება. Როგორი იყო 2013 წელი რეგიონისთვის და კონკრეტულად ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის? Წინსვლა და დაშვებული შეცდომები. Რა შეიცვალა ხალხისთვის და რითი იყო ეს წელი გამორჩეული? Დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე გელა დემეტრაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუკსა თათეშვილი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Მე სანაპირველ კითხვას დავსვამდე, მინდა მაყურებელს ვუთხრო, რომ გადაცემაში მოწვეული ყავდა ადგილობრივი თვითმმართველობის, ასევე სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლების, თუმცა როგორც გუბერნიაში, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობაში გადაცემაში მონაწილეობაზე უარი გვითხრეს. Პირველი კითხვა იქნება ორივე თქვენგანთან, ზოგადად როგორ შეაფასებთ 2013 წელს? Შეიძლება უკვე ითქვას, რომ გასულ წელს, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღე დარჩა ახალი წლის დადგომამდე. Მინდა ვიცხოთ. ბატონო გელა, თქვენგან დავიწყოთ. Კი ბატონო, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს კითხვასა და მაყურებელს. Მაინც წინა საახალწლო გადაცემა და თამთლიანი წელი მინდა შევაჯამოთ ამ გადაცემაში. Არ მინდა ძალიან ისეთი გამომივიდეს, მაგრამ შევისწრები ისე უფრო რბილად თქვა. Მე ვფიქრობ, რომ არ იყო კარგი, არ გაამართლა ის მოლოდინი, რასაც ხალხი ელოდებოდა გულისხმობ წინა საპარლამენტო არჩევნების დაპირებების შემდეგ. Ანუ არ გახორციელდა ეს მყისიერი ცვლილებები ეკონომიკაში, ხალხის, ასე რომ ვთქვათ, ოჯახის ბიუჯეტზე ამან დადებითად არ იმოქმედა. პირიქით, ყველანი ახლა ყველა საკუთარ ნაცნობები, ახლობლები, რომელსაც ცვლილი ბიზნესიც აქვს, საშუალო ბიზნესიც, ყველა ჩივის პირიქით, რომ ეს 2013 წელი, ასე რომ ვთქვათ, იყო უფრო შედარებით ცუდი, ვიდრე 2013 წელი. ამას, რა თქმა უნდა, ახლა გულისხმობ ფაქტ მარტო მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით ვილაპარაკი ახლა. Სხვა ძვრები რაც შეიძლება ახლა ბევრს გონია, რომ რაღაც უფრო დემოკრატიის განვითარების კუთხით, სიტყვის თავისუფლების კუთხით რაღაც, მე ვფიქრობ, რომ ესეც მოჩვენებითია და მალე ყველა გავიგებთ, რომ უფრო ტოტალური ისგენ მივიქანებით გულისხმობ. ვიდრე დემოკრატიისკენ. Კი, ვიდრე დემოკრატიისკენ. სამწუხაროდ ასეა, მე ჯერ ასეთი შთაბეჭდილება მაქვს. გულისხმობ ვანო მერაბიშვილის გაცხადების შემდეგ, როდესაც ხელისუფლებამ არანაირი რეაგირება არ მოახდინა, გარდა იმისა, რომ ყველა გამოდის და ამბობს, რომ ვანო მერაბიშვილი ტყუის. ამიტომ თუ ტყუის, იმის დაუნტკისებელი საფუძვლები გვინდა ჩვენ. იმას რომ გამეძება იმ რა თქმა უნდა, გამოდის. ჩატარდეს ამას წინარაფერი ძალიან, კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მარტივია. Თან ვალდებულებიც არიან, რომ ანუ ფაქტია და დაიწყოს გამოძიება. მაგრამ ჯერჯერობით არანაირი ზურა არ არის. ზოგადად რომ შევაფასოთ, ბატონო გზარ, ზოგადად როგორი იყო 2013 წელი ჩვენი რეგიონისთვის და ჩვენი ქალაქისთვის? კი ბატონო, გმადლობთ, ეს მინდა მაყურებელს მივესალმოთ თქვენთან ერთად. ეხლა გამომდის და ფშოთ გელა სიტყვის შემდეგ რაღაც ადვოკატირება და მე არც ხელისუფლების ადვოკატირებას ვაპირებ, არც წინა ხელისუფლების, არც ახალის. მე მოქალაქის პოზიციიდან მოგახსენებთ ჩვეულებრივად. საკმაოდ ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი იყო ეს წელი ყველანაირად და ჩემთვის მაგალითად მისალმებელია ის, რომ სოციალური ორიენტაცია ჰქონდა ბიუჯეტს ქვეყნის, ისევე როგორც ჩვენს ახალციხეში, ახალციხის რაიონში, რომ სოციალური კუთხით განვითარდა, რომელიც მანამდე რეალურად არ არსებობდა, და უშოთ იგივე სადაზღვეო სისტემა, როცა რატო მას დაყოფილი იყო რაღაც ინდუსტრიის ვიღაცას ეკუთვნოდა, ვიღაცას არა, ეხლა საყოველთაო დაზღვევა შემოვიდა. სოციალური მშობიერობა უფასო გახდა, მე ამ წლის მონაპოვრად მიმაჩნია. შემდეგ კიდევ ის, რომ სულ ორი კვირის წინ დაიწყო შახდენიზის პროექტის მეორე ეტაპი, რაც სამწუხაროდ მედიამ ისე გაატარა, მე მგონი ტიტრებში თუ გაიელვებდა, რომ შახდენიზი დაიწყო, არადა ბიპის, კი, საკმაოდ მნიშვნელოვანი, ბიპის პროექტზე, მე მახსოვს, სამწლიანი აგიტაცია მიმდინარეობდა და შახდენიზის მეორე ეტაპი ისე დაიწყო, მედიას არ გაუმახვილებია ყურადღება. ეს პროექტი მისასალმებელია. ძალიან დიდი მნიშვნელობის არის, არამარტო დავუშვათ რეგიონის, არამედ ქვეყნისთვის და მთლიან კავკასიის რეგიონისთვის. და საბოლოოდ მე მინდა იმას გავუსახაზი, რომ ქვეყანაში მიმდინარე წელს 27 ოქტომბერს, უფრო სწორად ინაუგურაციის დღეს, 17
ნოემბერს შეიცვალა ქვეყნის ასე ვთქვათ კონსტიტუციური წყობა. საპრეზიდენტო ქვეყანა გახდა საპარლამენტო ქვეყანა. Მე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ამ ფაქტს, იმიტომ რომ აქ უკვე ხელისუფლების გაწონასწორების ტენდენცია მიდის საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლების და არ ვიქნებით, ნუ ქვეყანა არ იქნება უფრო სწორად დამოკიდებული, ნუ ერთი ადამიანის სურვილზე. Არის პოზიტიური მოვლენა? ძალიან დიდი პოზიტიური მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ აი ამ 20 წლიანი რაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ ამ წრეზე სიარულიდან ვერ დავაღწიეთ თავი და ამ წრიდან ვერ გავარკვიეთ. რეალურად ეს გარღვევა არის 17 ნოემბერს, როდესაც ახალი კონსტიტუცია შევიდა ძალაში და რეალურად ჩვენ გავხდით საპარლამენტო რესპუბლიკა. დიახ. ბატონო, პოზიტიურ მოვლენად რა მიგაჩნიათ? აი რეგიონისთვის 2013 წელს რა იყო ის პოზიტიური მოვლენა, რაზეც შეგიძლიათ ახლოს? Ну эксперты бзандеба да упро бევრ თემებზე ამახვილებს ყურადღებას, მე უფრო ცოტა უფრო ვიძროთ შემოვიფარგლები. Позитиური, ну იგივე ხა, მართლა ძალიან კარგი იყო და მისამებელი იყო, როდესაც შუბიერობა გახდა უფასო. საყოველთაო ჯანდაცვაც არის ბევრი ხარვეზები, მაგრამ ну ძალიან შეიძლება ითქვას, რომ კარგი პროექტია, მაგრამ გარდა ამისა, ხა სხვა სოციალურ კუთხით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე სხვა სიკეთეს ძრას ვერ ხედავ. Пирикит ჩვენი რეგიონისთვის მე უფრო მეცმოველოდი თვითონ ქალაქი ახალციხისთვისაც მეცმოველოდი თქვენი გაზეთის საშუალებით შევიტყვი რომ დაახლოებით 9 მილიონამდე იყო ახალციხის ციხეზე შემოსული ბილეთების გაყიდვიდან ეს არ არის პატარა ციფრი ვიტყოდი ნორმალური ციფრია მაგრამ ეს გაცილებით მეტი იქნებოდა რომ არა ხელისუფლების სხვანაირი დამოკიდებულება იმ საქმეებისათვის რაც წინა ხელისუფლებამ დაიწყო და გააკეთა. სხვანაირი რას გულისხმობთ? ანუ ისმის დღედაღამე რომ იქ რაბათი დაუშნოვდა, იქ ისტორია დაინგრა, ანუ არაფერი კარგი რაბათი და ეს ანტირეკლამაა რა ჩვეულებრივად. ეს არის ხელოვნური ანტირეკლამა, შეიძლება არ უნდათ ასე, მაგრამ ასე გამოდის, რაც მოქმედებს ახალციხეზეც მოქმედებს, ახალციხის ბიუჯეტზეც მოქმედებს, ყველა ახალციხეზეც მოქმედებს. პირიქით უნდა თქვა, რომ აი კარგი ობიექტი გვაქვს ოფიციალურად ჩამოსული სტუმრებს ყველას უნდა ურჩიონ ხელისუფლების წარმომადგენელი, მაგრამ აი მიბზანდით სიგნალი გვაქვს. ამას აკეთებდა ძველი ხელისუფლება და მე ფიქრობ, რომ ასეთი რაღაცა რომ გააგრძელო ახალმა ხელისუფლებას უბრალოდ იქნება. დიახ, რეგიონისთვის პოზიტიური რა შეგიძლიათ გამოყოთ? აი ექვსივე მუნიციპალიტეტი რა რაღაცნაირად წარმოგვიდგა. Да, დავამატებოდი რეგიონისთვის და ქალაქისთვის, აი მე არ მახსოვს ახალციხეში ლამა შენობასთან გულისხმობს და კარგ სასტუმროებს, ორსართულიანი ავტობუსები ტურისტებით სავსე, რომლებიც აღჩებოდნენ რამდენიმე დღე, რაც წელს თბილ პერიოდში მე მგონი ყველა ახალციხელი ამას ვატყობდით და ვაჩვენებდით რა. ანუ გაიზარდა ტურისტების. რა თქმა უნდა და ეს გამოიწვია ის და იმ დაგეგმილმა იმ გადადგმულმა ნაბიჯებმა რაც წინა პერიოდში გაგეთდა. ანუ თქვენ გულისხმობთ რომ ეს ყველაფერი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნიდან ინერციით მოგუყვება, ჯერ კიდევ ამას გულისხმობთ? რა თქმა უნდა. კი ბატონო, პოზიტიურზე რა? Ну რეგიონისთვის განსაკუთრებით ახლა მე მაქვს შეხება დავუშვათ ახალქალაქთან, ახალციხესთან, ვადიდებთან. რეგიონისთვის აი ეს უახლოესი წარსულის წინ, როდესაც აი ახალდასახლებაში რეალურად ყველა ქუჩა მოასფალტდა. საბავშვო ბაღების აი ეს კარგად ასე ვთქვათ რეაბილიტაცია, რომელიც ჯერ მე მგონი დამთავრებული არ არის ყველა. თუმცა საკმაო პრობლემებია შექმნილი საბავშვო ბაღებში რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, ბატონო გზა. კი, შეიძლება მშენებლობის პროცესში რაღაც ისინი არის, მაგრამ მე ვამბობ რომ ეს საქმე დაიწყო. თორე ახლა უპრობლემოდ ღმერთთან უგაცხოვროს ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შეუძლებელია, ხო? ეს არსებობს. მინდა დავითანხმო გელას იმაში, რომ აი ტურისტული ინფრასტრუქტურის ასე ვთქვათ განვითარება, ვინაიდან იმაზე უფრო ორიენტირებული ვარ, ვერ მოხდება ერთბაშად და ძალიან კარგია, რომ აი ეს დაიწყო წელს, მაგალითად შეიმჩნეოდა გასულ წელთან მატება, ტურისტული ნაკადების მატება. ამას ხელი შეუწყო არა დაუშვათ ლოკალურად ახალციხის იმან, თუმცა ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და ვეთანხმები რომ ამის რეკლამირება უნდა მოხდეს არა მარტო დაუშვათ ტურისტული დეპარტამენტის მიერ, არამედ იგივე მუნიციპალიტეტის მიერ, იგივე რეგიონის ხელმძღვანელობის მიერ. ანუ ყველა საშუალებას უნდა ხმარობდნენ მისი ასე ვთქვათ პოზიციონირების უკეთ წარმოჩენისათვის. და მეორეა რომ
არც ერთი წუთით არ უნდა შეჩერდეს ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობა, იმიტომ რომ ტურიზმი ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ტურისტული ძეგლი, თუნდაც ახალ რაბათის ციხე. ის არის მთელი კომპლექსი ინფრასტრუქტურის და დამატებითი მომსახურების. ამ ყველაზე დიდი შემოსავალი სწორედ დამატებით მომსახურებას მოაქვს ტურიზმში. Да, მე დავამატები რომ უკაცრავად კიდევ ერთი ნახევარი წუთი რომ ამას ხელი შეუწყო კიდევ იმან რომ ჯავახეთში გაიხსნა ჯავახეთის ეროვნული პარკი. ეს მინდოდა სწორედ. ჯავახეთის ეროვნული პარკზე ის ტბები და იმ ტბის ერთ-ერთი ტბის ასე ვთქვათ რეაბილიტაცია ხელახლა შევსება ხდება. სადაც მილიონი ლარი უკვე გამოყოფილი იყო და მომავალ წელს მეორე ეტაპი უნდა დაიწყოს იქ გაკეთდა, რაც კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ტურიზმის განვითარებას. ანუ არა მარტო ეკოტურიზმი რეკლამირება, ძალიან დიდი ეკოტურიზმი ეს არის მომავალი ხვალ და ზეგ სხვა ტურიზმი რეალურად ასე ვთქვათ აი ექსკურსია ძველი გაგებით ჩვენ რომელსაც ტურიზმს ვეძახთ ექსკურსია აღარ იქნება. ჩვენ რეგიონს მეტუმეტეს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. უდიდესი პოტენციალი გააჩნია. ხარაგაულის ეროვნული პარკი, ტბები, ასევე ჯავახეთში დაცული ტერიტორიები, ეს ყველა ფრინველებზე დაკვირვება, ყველაზე ძვირადღირებული ტურიზმის სახეობა, ერთ-ერთი ძვირადღირებული, შეიძლება ყველაზე ძვირადღირებული არის და აქ გვაქვს უნიკალური პირობები, რომ დაახლოებით 186 სახის ფრინველს შეიძლება დააკვირდეს. დიახ, აი სწორედ ამასთან დაკავშირებით, რადგან ტურიზმზე საუბრობთ, ახლა ქვედავს ამ კითხვას. 133 განთავსების ობიექტი არსებობს რეგიონში. ამათგან 78 არის საოჯახო ტიპის სასტუმრო და 60 არის ჩვეულებრივი სასტუმრო. მიუხედავად ამისა, კვების ობიექტებთან დაკავშირებით მაინც პრობლემა გვაქვს. მითუმეტეს, როცა ბოლო 5 წლის განმავლობაში სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 40%-ითაა ტურისტების რაოდენობა გაზრდილი. თქვენ ახსენებთ და სწორედაც აღნიშნეთ, რომ ინფრასტრუქტურასთან პირდაპირ კავშირში ეკოტურიზმის განვითარებაზე, თუნდაც ის, რომ შენთან არსებული ისტორიული ძეგლების სანახავად ჩამოვიდნენ სხვა ქვეყნებიდან, თუნდაც ეს იყოს შიდა ტურიზმი. როგორ ფიქრობთ კონკრეტულად ამ მიმართულებით, თუ შეიცვალა რაიმე გაუმჯობეს და ბატონო გზა? გნებავთ ეს იყოს ეკოტურიზმის მიმართულებით, ეს იყოს გნებავთ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით? არ ვიცი. Ну ამ მიმართულებით ერთი წუთიც არ შეიძლება, ასე ვთქვათ, შეჩერება, რომ აი ამოვისუნთქავ და ხვალე გავაგრძელებო. ეს უწყვეტი პროცესი უნდა იყოს. საოჯახო სასტუმროების რაოდენობა გაიზრდება და აი ეს რაც თქვენ კვების ბლოკებზე აღნიშნეთ, რომ თითქოს ერთი შეხედვით გავსებულია კვების ობიექტებით, ნებისმიერი რაიონი, ნებისმიერი რეგიონი. მაგრამ აქ მთავარია, რომ ჩვენ განსაკუთრებით ეს სამცხე-ჯავახეთზე ვამბობ, რომ არ არის შექმნილი და პოპულარიზებული ისეთი კერძები, რომელიც სამცხე-ჯავახეთისთვის იქნება დამახასიათებელი. კი ბატონო, დავუშვათ მთლიან ქართულ სამზარეულოს ფლობთ, ევროპულ სამზარეულოსაც ფლობთ, მაგრამ ჩამოსულ ტურისტს აუცილებლად იზიდავს მხოლოდ და მხოლოდ ამ კუთხისათვის და დამახასიათებელი, ასე რომ ჩვენ ბრენდი უნდა შევქმნათ. ამის შევცვალეთ რამე 2013 წელს. 2013 წელს წინ გადავდგით ნაბიჯი ამ მიმართულებით. 2013 წელს მე რა დონეზე ამას ჩვენი კატეგორიული მოთხოვნა იყო თავის დროზე, რაბათში როდესაც რესტორანი გაიხსნა, აუცილებლად შეიტანეს მენიუში ჩვენთვის ჩვენი ისტორიული, ჩვენი ძირძველი კერძები, ну აპოხტის ხინკალი, ყველა რაც იყო რა, ახლა ყველა აღარ მოსულა. ლოკოკინაც ჩვენია, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი, ბიშები, აი სწორედაც კონდა და ნუ ციხადადგმული კი არა, პირიქითი აიძულეს რომ რესტორანი დაკეტილიყო საერთოდ. იმ რესტორანზე საუბრობთ, რომელიც უკვე დაიკეტა? უკვე არა, კარგი ხანია დაიკეტა. რაბათი რომ ამ რესტორანზე საუბრობთ, ხო? მაგრამ იქ მეორე რესტორანით ფუნქციონირებს. არა, მეორე კატებარი იყო და ეხლა გაიხსნა რაღაც ბარი გვინის სახლის ტერიტორიაზე, არ ვიცი. ხო, რაღაც კიდევ ერთი ბარი გახსნილა, მაგრამ მე ჯერ არ. დიახ, უკაცრავად, ბატონო, ძალიან მაინტერესებს ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე რომ სასტუმრო შენდებოდა. ამ თემით სამხრეთის კარიბჭე არაერთხელ დაინტერესდა, თუმცა ვერ გავარკვიეთ საბოლოოდ იგეგმება თუ არა კვლავ ამ სასტუმროს შენებლობა, რადგან ტურიზმთან და ამ საკითხთან დაკავშირებით ვთქვი, რომ თქვენი დაწყებული იყო ეს საქმე და თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია? ჩვენი დაწყებული არ იყო ეს, დაიწყო კერძო ინვესტორმა, რომელსაც ნუ ყოველ თქვენი მუნიციპალიტეტმა მიყიდა ტერიტორია იქ მიწა ტბასთან, დაიწყეს შენებლობა და გაჩერდა, შემდეგ და ეხლა ვერანაირი ინფორმაციას ვერ ვფლობ, ვერანაირი ინფორმაციას ვერ ვფლობ, მე მგონი გაჩერდა. აი ამ საკითხში ნამდვილად დავით ახმები გელა, სახელმწიფო არ უნდა შენებდეს სასტუმროებს, ეს ნონსენსია.
სასტუმროს უნდა აშენებდეს კერძო სტრუქტურა. რა თქმა უნდა, ეს კერძო ინვესტიციაა. ხო, თქვენით ხო სახელმწიფო უბრალოდ შესაძლოა პირობები შეუქმნას, ნორმალური პირობები შეუქმნას მისი მშენებლობისათვის და ასე ვთქვათ, მოტივაცია გაუკეთოს მშენებლობისათვის, თორემ სახელმწიფო რომ აშენებს სასტუმროს, ის უკვე აღარ არის, ეს კომუნისტური ეპოქაა. რომელიც შეიძლება ამ პროექტს საპროექტო დოკუმენტაცია გადასცეს გადასცეს საჩუქრთან მსგავსი. რაღაც მოტივაცია გაუკეთოს სამს. ზოგადად ტურიზმთან ერთად სოფლის მეურნეობა ის სფეროა, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვისაც და რეგიონისთვისაც განიხილება ერთ-ერთ პრიორიტეტად. მიუხედავად იმისა, იფათნაგალად თქვენთან მექნება ეს შეკითხვა. მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე წელი სახელმწიფომ დაიწყო საგაზაფხულო ბარათების დარიგებით, მაინც რჩება სოფლის მეურნეობის მიმართულებით, თქვა სასაწყობე მეურნეობა ნიობების არწყავი არხები იგივე თუნდაც იგივე ბარათების დარიგების პროცესში საკმაოდ ბევრმა გლეხმა თუ ფერმერმა ვერ მიიღო ბარათი და ვერ ისარგებლა ამით. იცით რა მაინტერესებს ამ ბარათების დარიგების შემდეგ რეალურად გარდა იმისა რომ მოიხნა უფრო მეტი ფართობი მოსავალს თუ დაეტყო რაიმე და კონკრეტულად გლეხზე რამდენად აისახა ეს გლეხზე, ვიტყოდი ამას, გლეხზე აისახა დადებითად, დღევანდელი, ანუ გლეხი არ მინდა ხა ესე ცუდად გამომივიდეს, არ არის ორიენტირებული, არ უყურებს თავის ასე რომ ვთქვათ, სიმდიდრეს მიწას, როგორც სამომავლო, ასე რომ ვთქვათ, ბიზნესს. სანამ გლეხი, იგივე ფერმერი, სოფლის მეურნეობას არ შეხედავს, როგორც ჩვეულებრივ ბიზნესს, მანამდე სოფლის მეურნეობა არ განვითარდება. გლეხს უბრალოდ დაიწყო დადებითად ეს რომ მის ოჯახში დამატებით 500 ლარი, 1000 ლარი, ანუ 1500 ლარი შევიდა, ეს არის და ეს მეტი არაფერი, თორე კიდევ ვიმეორებ, მხოლოდ იმ დახმით კი ძალიან კარგია რომ დაიხნა ეს მიწები დამუშავდა, მაგრამ აი თუნდაც იმ დრუჟბების რაღაც კატასტროფული რაოდენობა დრუჟბების გაიყიდა, სხვადასხვა ხელსაწყოების საყოფაცხოვრებო, ამით სოფლის მეურნეობის ამას არაფერი არ აქვს აბსოლუტურად საერთო სოფლის მეურნეობის განვითარებასთან. მე ასე ვთქვი და ასე მგონი. ანუ ფიქრობთ რომ ამ მიმართულებით რეგიონს არაფერი. იმიტომ რომ ჯობდა ეს ანუ ცოტათან ხარდახარჯულა ამაში, ხო, ასე ვაუჩერებს. ამ ჯობდა რომ ეტაპობრივად დაწყებულიყო და რომელიმე რეგიონში დავშვათ, რომელიმე სარწყავი სისტემა თავინდაბლომდე მოწესრიგებულიყო, ან იგივე სამაცივრე მეურნეობა გაკეთებულიყო. ნუ რამდენადაც ვიცი ეს თანხები, საბიუჯეტო თანხები არ დახარჯულა, ამაში იყო ეს რაღაც ფონდის თანხები იყო. მაგრამ ну იგივე უფრო კარგი საქმე გაკეთებოდა ამით იგივე ამ ფონდის მიერ თუ სამე დაუშვათ რა რასაც ვამბობ ან სარწყავი სისტემა მოწესრიგებულიყო ან სამაცივრე მეურნეობა გაკეთებულიყო ან მსგავსი რამ რაც მოჩა ამ დახარჯულ ფულს ეხლა უკვე 2014 წელში აღარაფერი აღარ აქვს რა ის ფული რომ ესე დახარჯულიყო გეგმაზომირა თუ რას 2014 წელშიც მოიტანდა შედეგს 2015 წელშიც უფრო კარგი იქნება. და სანა ბატონო გზართან გადავალთ კითხვით სოფლის რწმუნებულებს ქონდათ დავალებული რომ უნდა მოიტანათ მათ სოფელში რომელმა გლეხმა რა რაოდენობის მოსავალი მიიღო რაც ეს ინფორმაცია საბოლოოდ თავს იყრის ხოლმე გუბერნიაში თქვენ სულ რამდენიმე დღეა რაც გუბერნატორის მოადგილე აღარ ხართ თქვენამდე თუ მოვიდა ეს ინფორმაცია და რამდენად აისახა ეს არა, მოსავლის რაოდენობაზე. მსგავს ინფორმაციები ჩვენამდე, ანუ ბოლო დროს აღარ მოდიოდა. ასეთი მუნიციპალიტეტი ჩვენთან არ თანამშრომლობდა. გარდა იმისა, თუ რაღაც დაჭირდებოდათ, ძალიან ის მე შეგვეხმიანებოდნენ ხოლმე, თორე მსგავსი ან ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ისევ და ისევ ჩვენ თუ დაინტერესდებოდით, ისევ როგორი შეგვიდა ჩვენ რეგიონზე და ისე თუ მოვიპოვებდი რამე ინფორმაციას, თორე თანამშრომლობა არ არის. დაინტერესების შემთხვევაში თუ ღებულობდით ამ ინფორმაციას? დაინტერესების კი, მე არ გამიჭირდებოდა, არც ახლა არ გამიჭირდება რანაირი ინფორმაციის მოპოვება. ძალიან კარგი. თქვა როგორ აფასებთ, შეიძლება ითქვას წლის პროექტად არის რაღაცნაირად, მე ესე მგონია, რომ არის წლის პროექტი სოფლის მეურნეობის მიმართულებით და სოფლის მეურნეობა არის ერთ-ერთ პრიორიტეტად ჩვენი ქვეყნისთვის და მით უმეტეს რეგიონისთვის. თქვა როგორ აფასებთ ამ პროექტს? მე აღარ შეუდგები ის, რაც გელამ დაასახელა, აღარ გავმეორდები ამას, იმიტომ რომ ის ნაკლოვანებები და უშუალოდ იმ დარიგების სისტემაში, რომ ყველა ვერ მოიცო, ყველა გლეხი აქედან წარმოიშვა უკმაყოფილება და კიდევ ერთიც სწორად აღნიშნა რომ აი ეს შედეგს მოგვიტანს მაშინ როდესაც ასე ვთქვათ ფერმერი საოჯახო მეურნე გლეხი მიწას შეხედავს როგორც მისი საკუთარი ბიზნესის წყაროს და იმ მიღებულ დამატებით შემოსავალს რომელიც აღნიშნა და ნუ 1500 ლარია თუ 2000 ლარი თუ 500 ლარი მას რეინვესტიციას გაუკეთებს და ისევ ჩადებს თავის ბიზნესში ანუ ის ისევ ამ ნამეტი თანხით მოხნავს ან კულტივირებას გაუკეთებს ანუ მეც ჩადებს ამ საკუთარ თავის ბიზნესში
ამიტომ ვეთანხმები რომ აი მაშინ მოგვიტანს გაცილებით მეტ შედეგს ვიდრე დღეს მოვიტანო. თორე ის რომ უკაცრავად ხო ოჯახის შემოსავალი რომ გაიზარდა ეს კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის წარმატების საწინდარი. Да, а ერთ მაგალითს მოვიტან ის ჩვენ რეგიონს არეხება, მაგრამ როცა დავუშვათ კახეთში სეტყვის კომპენსაციები რომ მიიღეს და დავუშვათ Mercedes-ი იყიდეს. ეს წარმატება არის ხო? ის შემოსავალი კი გაეზარდა, ну, გაეხარდა ეს, მაგრამ ის უნდა ჩადებულიყო ისევ იმ ტექნიკურ კულტურულ ტექნიკურ ორგანიზაციებში, რომელიც მოსავლიანობას გაზრდიდა და არა, ну, ვენახში Mercedes-ი წახვალ თუ დავუშვათ ფეხი. წელს უბრალოდ გაუმართლა ჩვენი რეგიონის მოსახლეობას, ვინც კარტოფილის მოსავალი მოიყვანა. ფასი აიწია, ეს გამოიწვია იმან, რომ ირანში არ იყო კარგი მოსავალი კარტოფილის. ეს არის უბრალოდ გამართლება თუ სახელმწიფოს კონტროლი, რომ შედარებით ცუდი მოსავალი აღარ შემოდის კარტოფილის სხვა. უბრალოდ გაუმართლა და აზერბაიჯანმა მიიღო დიდი რაოდენობით კარტოფილი იმის გამო, რომ ირანიდან ვეღარ შევიდა კარტოფილი. ეს გამომართა წეს, როგორც რამდენიმე წლის წინ მოხდა უკრაინაში დიდი რაოდენობით კომბოსტო წაიღო ჩვენგან და მე რამდენი კომბოსტო დათესეს ჩვენებმა რომ ტონობით დაუყვათ სამწუხაროდ 50 და 70 ტონა დაახლოებით. ჩვენი რეგიონისთვის როგორ ფიქრობთ, რა იყო ჩვენს რეგიონში ის დაშვებული შეცდომა, რომელიც გახსნდება 2013 წელს? ის მოვლენა, რომელმაც რაღაცნაირად წინ კი არა უკან დაგვწია. ამ წუთში ერთ საუბნეშრა რომ ჭელის მინარეთის საკითხი, რომელმაც იმის მაგივრად რომ როგორ მე ასე ვთქვა წარმოეჩინა ჩვენი კუთხის უძველესი კულტურა ის ტოლერანტობა ის აი ამან ეს ვის ინტერესში შედიოდა და ვის არა აბსოლუტურად ყველა დააზარალა. აბსოლუტურად ყველა დააზარალა და ეს იყო ყველაზე სამწუხარო ინციდენტი 2013 წელს ჩემი აზრით ჩვენს რეგიონში. იმიტომ რომ ეს რეალურად არ უნდა მომხდარიყო, როდესაც ჩვენ წინ მქონდა ამის ასე ვთქვათ მაგალითები ასეთი არც თუ ისე ახლო წარსულში 99 წელს ახალციხეში მქონდა. აი ეს ჩვენი ასე ვთქვათ შეცდომებზე უნდა გვესწავლა და არ უნდა დაშვებულიყო ჭელის ინციდენტი. ყველაზე ცუდი იყო ჭელის ინციდენტი 2013 წელს მთელ სამცხე-ჯავახეთისათვის და აღარ ვამბობ რომ საქართველოსთვისაც ძალიან ცუდი იყო ეს. დიახ, თქვენი აზრით ბატონო გლა, რა იყო ის შეცდომა, რომელიც რეგიონში? ნუ დავითახმები ბატონო მზარს, ერთ-ერთი არის ეს ჭელის მინარეთის საკითხი. ეს ძალიან სათუთი თემაა. გამითარებულა მოვლენება სამწუხაროდ ისიც ხატყო, რომ ჩვენი საზოგადოება ბევრი რაღაცისთვის მზად არ არის და პატარა პროვოკაციებს ძალიან ადვილად წამოეგო, რამაც შეიძლება ვითომ არაფერი, მაგრამ სხვა კუთხით რომ შევხედოთ, აღმოჩნდა ისე, რომ ჩვენ არანაირი ტოლერანტობა ჩვენ არ გაგვაჩნია. რაღაც ცოტა ისეთი დამოკიდებულება გვაქვს, რაც შინამდვილეში ცოტა უფრო რეალურად ხო არ შინამდვილეში ასე არ არის, არ არის, მაგრამ წარმოჩნდა ასე, ეს ძალიან ცუდი. ანუ ეს რეალურად ასე არ არის, მაგრამ ასე წარმოჩნდა, ამას გულისხმობ. ყველანაირად, ანუ ძალიან ისეთ დამოკიდებულება ქონდათ ამ ხალხს, თუნდაც ავიღოთ იგივე ჭელა, სადაც მართლმადებული ტაძრის მშენებლობაში იგივე ქართველი მუსლიმანებიც ღებულობდნენ მონაწილეობას, იგივე კეთილმეზობლური ძალიან ისეთ ხმარებოდნენ ტაძრის აშენებაში მუსლიმები, ქრისტიანები, დამოკიდებულება და დღეს ახლა რამდენადაც ვიცი, ისეთი თბილი და კარგი დამოკიდებულება აღარა ვეღარ იქნება. ძალიან დიდი დრო დაჭირდება, რომ ეს გამთლიანდეს ეს ჭრილობა. კი. Ну, когда амиса იყო ბევრი სხვა შეცდომებიც, ახლა ესედაც ქონდა ინფორმაცია, შემდეგ ამას ინა თქვენს სტატია გამოაქვეყნეთ, ბევრი პროექტი არ დამთავრდა. დიახ. გულისხმობთ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რაც რეგიონული განვითარების ფონდმა დააფინანსა და თვითონ ბიუჯეტის თავისი ადგილობრივი შემოსავლებით დაიწყო მუნიციპალიტეტებმა. საქმე იმაშია, რომ უკვე გაზაფხულის მიწურულს ეს ყველა ეს პროექტი, რაც განხორციელდა ყველა მუნიციპალიტეტში, დამტკიცებული ქონდა მთავრობას, ამიტომ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მაგრამ ყველამ ისე უყურებთ, რომ ტენდერები გამოცხადდა ძალიან გვიან და შენებლობები გვიან დაიწყო, რამაც ხარიშხზეც იმოქმედა, ბევრი სამუშაო შუაგზაში გაჩერდა. არამატო კარგი. რატომ მოხდა ესე ბატონო გლა? რატომ ვერ დასრულდა? რატომ ვერ დასრულდა? ჯერ მოდი დავიწყოთ, რატომ დაიწყო გვიან? ეს მოხდა სპეციალურად დაიწყო გვიან, რომ წინა საარჩევნო პერიოდს დამთხეოდა
ან ეს ერთი პრობლემა, ან იყო პრობლემა ის, რომ არ იყო ფინანსები და თანხები ფინანსამინისტროში. ამ ორი გამორიცხულია, სხვა მიზეზი აქ არ შეიძლებოდა ყოფილიყო, რაღაც ნეგატიური გავლენა მოახდინა ამ პროექტების მიმდინარეობაზე. Შემდეგ ტენდერებში ახლა ვადვენებ თვალყურს და ძალიან ისეთი ჭიდაობა მიდიოდა ხოლმე, ძალიან ფასების დაკლება ძალიან მიდიოდა და რამდენადაც ვიცი ახლა ყველა გამარჯვებული მშენებელი ჩივის, რომ მას თანხა არ ყოფნის, ვეღარ ამთავრებენ, ისე ღრმად ჩახედული ახლა აღარაა პრობლემებში, მაგრამ ვიცი, რომ ძალიან ბევრი პრობლემაა. რას ნიშნავს არ ყოფნის, ვერ ამთავრებენ, გვიან დაიწყეს, რასთან გვაქვს საქმე, რატომ? ცი ცოტა დავიწყოთ იქიდან, რომ უნდა გამოცხადებულიყო უკვე სადღაც ივნისის შუა რიცხვებში, მაინც ტენდერები უნდა გამოცხადებულიყო ნაცვლად აგვისტოს და სექტემბრის. და წელს ყველა პროექტი მოესწრებოდა. ბოლო-ბოლო გაირკვეოდა ისიც, რომ ეს თანხა რატო არ ყოფნის იმშენებელს, რატო ვერ ამთავრებს. არამარტო ქალაქში, სოფლებში ძალიან ბევრი პროექტები, იგივე სასმელი წყლის დაუშვათ მაგისტრალის რეაბილიტაციის პროექტები ვერ დამთავრდა. და მე მგონი ვეღარ ზრდელდება. Ну, а ведь ალბათ რაღაცას იმედია მოაბავენ თავს და გაიშად გაგზელდება და მაგას გარდამავალი პროექტები მომავალ წელს მაინც დასრულდება. ყველაზე უფრო ხმაურიანი სამცხე ჯავახეთი წელს იყო ორი მოვლენის გამო, ერთი ის იყო ჭელას მოვლენები და მეორე გახლავთ მამუკა ხვედელიანის საქმის შემდეგ იგი ახალციხის სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს, მას და მის ყოფილ კოლეგებს ბრალი ედებოდათ მამაკაცის კამის ფეხით გაუპატიურებაში და აი ამ მის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ ის გაამართლა, მოყვა ხმაური აქციები, საპროტესტო აქციები და რამდენიმე დღის წინ შეიძლება ითქვას 17 დეკემბერს თბილისში საქალაქო სასამართლომ იგივე გადაწყვეტილება მიიღო. თქვენ როგორ აფასებთ ხვედელიანის საქმესთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას? ბატონო, ეს იყო პოზიტიური თუ ნეგატიური? სამწუხაროდ მე ნამდვილად ვერ ჩავერევი, მე არც ადვოკატი ვარ, არც ასე ვთქვათ იურისტი, რომ ეს განმეხილო. მით უმეტეს ამით დაინტერესებულს არ ვიყავი და არასოდეს ინფორმაციას კი არ მომძიებია საამისოდ. ამიტომ აი ნამდვილად ვერაფერს ვერ გიპასუხებ ამ საქმეზე, ვერც ახალციხის სასამართლოს და ვერც თბილისის სასამართლოზე. იმიტომ რომ ეს სასამართლოს პრეროგატივაა და ჩემ მხრივ როგორც მოქალაქის პოზიცია შეიძლება მორალური პოზიცია რაღაც გამაჩნდეს, მაგრამ რა არის თქვენი აი ამ იმაში ნამდვილად ვერ ჩავერევი. იმიტომ რომ ის მორალური პოზიციაც გამომშვებულია და უშუალოდ არა რაღაც საქმეების შესწავლით, იმიტომ რომ მე იურისტი არ ხახლავ და არც ვსწავლობ და არც შევისწავლი ამ საქმეს, ხო? და მორალური უკვე სადღაც ჭორებზე გავრცელებულ ინფორმაციებზია, რომელიც ასე ვთქვათ პოპულარული სახით მედია რომ ავრცელებს და ის მედიაში გავრცელებულიც. მომიტევით ახლა მე სულაც მინდა საფრენს კარიბჭე მატრიცში შევიტანო, მაგრამ უმრავლესობა სენსაციებსა გამოკიდებული და რაც ხმაურიანი სათაური და რაც სენსაციას დაწერს იმით და ამ მედიის ინფორმაციით მე ნამდვილად ვერ მიმჯელებ. როდესაც ეხება ეს ადამიანის ბედს. ამიტომ ჩემთვის ხვედელიანი დადებითია თუ უარყოფითი, ამას სულაც არ აქვს მნიშვნელობა და მე ნამდვილად ვერ გავაკეთებ კომენტარს. მე პიროვნების შეფასება არც მithovia, ბატონო. ვერც ახალციხის სასამართლოს განაჩენზე ვიმსჯელებ და ვერც თბილისის. კი ბატონო, თქვენ როგორ აფასებთ ბატონო ხვედელიანთან მიმართებაში მიღებულ გადაწყვეტილებას? ხვედელიანს ახლა პიროვნულად ვიცნობდი, ერთი პერიოდი კოლეგების ვიყავი. თქვენი გუნდის წევრი იყო. იგი ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგებელი იყო. და ბორჯომში მაჟორიტარდეპუტატათა ციყრიდან კერძს ნაციონალური მოძრაობიდან. Ну, ერთი რაც შემიძლია ვთქვა, ის არის, რომ ხვედელიანი იყო მართლა კარგი პოლიციელი. ძალიან დიდი როლი აქვს მას იმაში, რომ ბორჯომში არ არის დასამალიდან ისეთი კრიმინალური რაიონი იყო ბორჯომი. დიდი როლი ითამაშა სწორედ ხვედელიანის ფაქტორმა, მისმა, ასე ვთქვათ, მედგრად გომა და მისმა კარგმა პოლიციელობა იმაში, რომ ბორჯომში შედარებით სიწყნარეა და კრიმინალის დონე, ანუ მისი მუშაობის პერიოდში ძალიან დაბალი იყო. და ესე ზოგადად ახლა რაც ამ ასე ვთქვათ სასამართლო პროცესებს მინდა შევეხო, დანაშაული ადამიანს უნდა დაუნტკისდეს. ძალიან ცუდია, როდესაც აი ტრის ხათი შეიქმნება ადამიანისგან და რაღაც კვილეშამის და გოლიათის. ეს ძალიან ცუდად მოქმედებს და მე აღმოჩნდება, რომ ეს ისე არ არის. აი თუნდაც ერთი ცილი მაგალითს მოვიყვან, აი პატარა ბავშვის რაფაელიანცის საქმეს, მაშინ ტელევიზორს უყურებდი და აი თქვა ესე, როდესაც ბერიკაშვილი გამოვიდა და
ახლა საქართველოს მოუწოდა რომ აი რა შვებიანის გან ცუდად გავხდი მართლა რა ძალიან ცუდად გავხდი დინათი მოკმე და მართლა ვიფიქრე რომ მართლა მე თვითონაც დავადანაშაულ იმიტომ რომ ისე დარწმუნებით ისე დაბეჯიდებით თქვა რომ თქვენც დაიჭერეთ ბატონო რა თქმა უნდა შემე აი მე კი არა ყველამ დაიჭერა მე მგონი მაგრამ აი აღმოჩნდა რომ ასე არ არის იმიტომ რომ ეს როი ყოფილიყო აქამდე დიხანი გამოიძებნენ და დადებ გასაგებია. ძალიან მაგრამ ძალიან არ გაქვემიდა კიდე. ერთ არ ისეთი ხმაურიანი ამბავი არ მოყვა ბორჯომის ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებლის დაკავება, სიმპარუნაშვილის დაკავება. ეს იმიტომ ალბათ რომ ჭელას მოვლენების პარალელურად კი მოხდა თუ იმის გამო რომ ასე ვთქვათ ბოლო ბასტიონში არ ქვის მას ადიგენის მუნიციპალიტეტს, მაგრამ აიც ჩება ბოლო ბასტიონად. ვერ მოხერხდა რომ ამ ადამიანმა არ დაწერა განცხადება და არ გადადგა. არის აი დამთავრდება სასამართლო პროცესი და ბოლო-ბოლო გაირკვევა რომ მართლა არაფრის გულისთვის წაუყენეს ამ ადამიანს ბრალი, არაფრის გულისთვის დააპატიმრეს და არაფრის გულისთვის ეს ადამიანი დღეს უმშევარია. გასაგებია. თქვენი აზრით რა რჩება მთავარ პრობლემად რეგიონისთვის? ბატონო გზარ, რაზეც უკვე აი მომავალ წელს ყველაზე უფრო მეტად უნდა ვიფიქროთ? მომავალ წელს აუცილებელია და ეს გრძელდება და ყოველ წელს გვექნება ასეთი პრობლემა. ყოველ მომავალ წელს უნდა გამოჯობესდეს, აი მე რაც აღნიშნე დასაწყისში რომ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტები ემიღებული, მომავალ წელს სოციალური ადამიანების სოციალური უზრუნველყოფის მიზნით კიდევ უნდა გამოჯობესდეს. სულაც არ არის საკმარისი და უშუალოდ იგივე რაც მომავალ წელს ვეტერანებს ექნებათ, ომის ვეტერანებს და ომში დაღუპულებს 500 ლარიანი ყოველთვიური შემწეობა, შემდეგ 2015-ში უკვე 1000 ლარიანი ექნებათ შემწეობა. ანუ ეს საკმარისი არ არის და ამ კუთხით კიდევ უნდა განვითარდეს თუ ჩვენ ქვეყნის წინ სულა გვინდა. როგორც ჩვენ რეგიონში, ასევე საერთოდ მთელ ქვეყანაში. მე როგორც მოქალაქის პოზიციიდან მთელი ქვეყნისათვის უფრო მეტად უნდა მოხდეს სხვა უფრო მნიშვნელოვანი პროექტები შეცვლების. რა თქმა უნდა, ანუ მატება ყოველთვის უნდა იყოს და აი იმ პრობლემების გადაწყვეტა რომელიც ყოველთვის იქნება არ შეიძლება უპრობლემოდ ვერ იცხოვრებს, ну, უბრალოდ ოჯახი არ არსებობს პრობლემის გარეშე და ახლა რეგიონი და ქვეყანა რო არ იქნება ეს ცხადია, ამიტომ ამ პრობლემების გადაწყვეტა უფრო ეფექტური უნდა გახდეს. უნდა ასე ვთქვათ მეტი იყოს იმაზე ორიენტირებული რომ მოულოდნელი და უშოთ იგივე სტიქიური უბედურებები და ეს რომ გახშირდება ეს უკვე ვიცით. უკაცრავად აი სტიქიური უბედურებებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ დგვარი, ნაქალაქევი და ახლა უკვე აწყური. ეს არის სამი სოფელი, რომელიც დგვარი და ნაქალაქევი, როგორც გეოლოგები ამბობენ, დგას წყალზე და უკვე აწყურშიც დაახლოებით 10-მდე ოჯახი დარჩა ღია ცისქვეშ. თითქმის შეიძლება ითქვას, რომ აწყურ შემთხვევაში არა, მაგრამ ნაქალაქევის და დგვარის შემთხვევაში შეიძლება ითქვას ათეულობით წლებია ეს ადამიანები პრობლემის გადაჭრას ითხოვენ და მათ სახლები ენგრევა და ბევრი მათგანი უსახლკაროდაც დარჩა. ვერც თქვენი ხელისუფლების სათავეში ყოფნის დროს და სამწუხაროდ როგორც ვიცი, ვერც წელს, ვერც ერთ სოფელს, როგორც ვიცი, რაიმე ესე ვთქვათ, საშველი არ დაადგა. იყო რაიმე წისვლა ამ მიმართულებით, ან რაიმე შეთავაზება. და ქალაქების პრობლემა ხა ჩვენთვის შედარებით უცხოა, იმიტომ რომ მე 2013 წელს მომიხდა, ისეთ პერიოდში მომიხდა. გუბერნიაში მუშაობა, როდესაც აღარაფერს გეკითხებოდნენ ბატონო გელა. არ თანამშრომლია ასე არ ვთქვათ, არ თანამშრომლობდნენ ჩვენთან თორე. აწყურზე პრობლემებზე შემიძლია ხოლმე თუ ეს თუ თან აწყურში. Ну, აწყურში არ არის მარტო 10 ოჯახის პრობლემა, იქ დაახლოებით 100 ოჯახის პრობლემა, იმიტომ რომ ეს მიწა დაიძრა და არ გაჩერდება. ჩვენ მოახერხეთ და ორი გეოლოგიური დასკვნა დავდეთ, ორივე დასკვნა ცხადყო რომ ანუ ეს პროცესი არ გაჩერდება და კიდე წამოვა. ჩვენ დროსაც იყო შეთავაზებები ამ მათ ოჯახთან, რომლებიც უსახლკაროდ დარჩა. მე მგონი ახლა საერთოდ რაღაც შეთავაზებები არ ვიცი. მაგრამ ჩემი მასშტაბი ჩვენი შეთავაზება არ მიიღო ამ ხალხმა გულისხმობ, ჩვენ შევთავაზეთ მათ ინოცმინდაში სამოსახლო და ესეთ საცხოვრებელი ბინები, მაგრამ უარი თქვა ხალხმა. მაშინ ჩვენ გამივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სანამ დაუშვათ რაღაცით მოხდებოდა ამ ადამიანების კომპენსირება, უქირავით ბინები ამ ოჯახს, ისინი სადაც გადავიდნენ და ცხოვრობდნენ, შემდეგ ჩემი გამგებლობიდან წამოსვლის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება და მე მგონი 2013 წლის აპრილამდე აღარ უხდით ენქირას, მე ისე დაიწყეს გადახდა, ნუ არ ვიცი.
მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ეს მართლა დიდი დრო გადის და ეს ადამიანების რეაციის ქვეშ არიან. რამდენადაც ვიცი, ჩვენი მაჟორიტარი ვაჟაჩი დაშვილი ძალიან ბევრი იწვალა და მე მგონი რაღაცას შედეგებს მიაღწია. სეისმურად საკმაოდ საშიში. დავამატებდი, რომ რეალურად ეს არის რაღაც ლოკალური პრობლემის დროებით გადაწყვეტა, თუნდაც იქ მაცხოვრებელთათვის. ის გადავიდა სხვაგან, ან დავუშვათ ნაქირავე ბინაში, ან სულ სხვა ის მიიღო სამოსახლო და იქ აუშენეს ბინა. მაგრამ ეს არის ამ პრობლემის აი ლოკალური და არა გლობალური გადაწყვეტა. ის ხვალ დაუდგება უფრო მეც, როგორც ნაქალაქებზე ბრძანეთ და გვარზე ბრძანეთ, ეს გაიზრდება, იმიტომ რომ ეს აღარ ვაშენებთ. ის გაჩეხვა ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს საქართველოში და განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში 92-93 წლებიდან და დღემდე. ამიტომ თუ არ გავაშენებთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ხვალ და ზე აწყურს კიდევ რამდენიმე სოფელი მიემატება. და პრობლემის გადაწყვეტა არ იქნება იმაში, რომ მათ, აი ვინც დაზარალდა, იმას აუშენოთ სხვა სახლი და გადავიყვანოთ. ელია წმინდაში თუ ჭვირთაშია კიდე რამდენიმე ოჯახი მსგავსი პრობლემის წინაშე. და გაიზრდება ეს რიცხვი. და ბოლო კითხვა მექნება ბატონო გელათქვეთ, თქვენ რა მიგაჩნიათ რიგით პირველ პრიორიტეტებად, რაზეც რეგიონში უნდა გამახვილდეს ყურადღება, ანუ რა რჩება მთავარ პრობლემად რეგიონისთვის 2011 წლისთვის? Ну, რა თქმა უნდა, მთავარი პრობლემა რჩება უმუშევრობა ამ კუთხით, ასე ვთქვათ, მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების გახორციელება ძალიან მომგებიანია. არ მინდა თავისქება და რაღაც გამომივიდეს, მაგრამ 2012 წლის ბოლოს დამატებით ასობით მუდმივი სამუშაო ადგილი შეიქმნა ახალციხეში, შეგვიძლია დამეტაყვებინა. გულისხმობთ, სასტუმროს თანამშრომლებს, სასტუმროების თანამშრომლებს, თვითონ ახალციხის თანამშრომლებს და მსგავსი პროექტები უნდა გაგრძელდეს და შეიქმნას მუდმივი სამუშაო ადგილები. დადებითი მხარე კიდევ ამ მასშტაბური პროექტების აქვს ის, რომ ძალიან დიდი დაინტერესება ხოლმე მაგდროს კერძო ინვესტიციის და ძალიან ბევრი კერძო ინვესტიცია მოდის. და ციფრები მქონდა დაახლოებით 2011-2012 წლებში მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 25 მილიონი ლარი ჩაიდო კერძო ინვესტიცია. გულისხმობთ, სასტუმროების მშენებლობა იქ დაიწყო, სხვადასხვა ქარხნების მშენებლობა, რომლებიც გაჩერდა. გულისხმობთ აგრეთვე იქ ყოფილი ადმინისტრაციის შენობაში, რომელიც უნდა სასტუმროთ უნდა აშენებულიყო და მე ვფიქრობ, რომ ეს არ მიიღო ადგილობრივმა ხელისუფლებამ სწორი გადაწყვეტილება, როდესაც ეს შენობა უკან დაიბრუნა. მე მგონი ჯობდა, რომ ამდენ სასტუმრო გაშენებულიყო. ვანაგლა როგორც თქოს იგეგმებოდა, რომ სამხარეო ადმინისტრაციაში უნდა შექმნილიყო ჯგუფი, რომელიც აი სწორედ ინვესტიციების მოზიდვაზე იმუშავებდა და ინვესტორების დაინტერესებაზე ჩვენს რეგიონში. რაიმე ამიმართულებით თუ დაიწყო მაინც მუშაობა მანამდე, სანამ თქვენ იყავით სამხარეო ადმინისტრაციაში? არა, ამ კუთხით სამხარეო ადმინისტრაციას კერძო ინვესტიციების მოზიდვაზე ახლა არ გვიმუშავია. გასვათარი მართალი 2013 წელს, მაგრამ მანამდე ძალიან ბევრი ვიმუშავთ. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწრო, მე კიდე ძალიან ბევრი კითხვა მინდა დაგისვათ, მაგრამ ვეღარ დრო აღარ გვაძლევს ამის საშუალებას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ: ერთი არის ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე ბატონი გელა დემეტრაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათიაშვილი. ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე მომავალ წლამდე გემშვიდობებით და საუკეთესო სურვილებს გისურვებთ.